თითოეულ ბავშვს მისი უფლების დარღვევის შემთხვევისას საჩივრის შეტანის უფლება აქვს. ბავშვის უფლებათა კონვენციის მესამე ფაკულტატური ოქმის რატიფიკაცია საქართველოს პარლამენტმა მოახდინა. საქართველოში გაეროს ბავშვთა ფონდის წარმომადგენლის საშა გრაუმანის განმარტებით ფაკულტატური ოქმის საფუძველზე გაეროს ბავშვის უფლებათა კომიტეტი უფლებამოსილია მიიღოს შეტყობინება ბავშვის უფლებათა დარღვევის შესახებ. საქართველოს პარლამენტმა ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღო ბავშვთა უფლებების დაცვის კუთხით. ფაკულტატური ოქმის საფუძველზე UNICEF-ს უფლება აქვს ბავშვის უფლებათა დარღვევის შესახებ ინფორმაცია მიიღოს. იმ შემთხვევაში თუ ეროვნული სისტემები ვერ უზრუნველყოფენ საჩივრის განხილვას, იგი გაეროს ბავშვთა დაცვის კომიტეტს გადაეგზავნება. რაც შეეხება საქართველოში ბავშვთა ძალადობის კუთხით არსებულ მდგომარეობას, 2012-13 წლებში ჩატარებული კვლევის მიხედვით, რომელიც ძალადობისადმი საზოგადოების დამოკიდებულების გამოვლენას სისახავდა მიზნად, გამოიკვეთა, რომ მოსახლეობის 45% ძალადობას დასაშვებად მიიჩნევს. UNICEF-ის საქართველოს ოფისის კომუნიკაციების პროგრამის ხელმძღვანელის მაია ქურციკიძის განცხადებით, სახელმწიფომ და საზოგადოებამ ხელი უნდა შეუწყოს ბავშვთა უფლებების დაცვას. ოჯახმა პოზიტიური მეთოდებით უნდა აღზარდოს ბავშვი. და 60% მოსახლეობის სწორედ ძალადობრივ მეთოდებს იყენებს ბავშვის აღზრდისას. ეს საკმაოდ შემაშფოთებელი მონაცემებია. მე უკვე აღარ უნდა გვიკვირდეს, რომ თქვათ, ხდება, როდესაც ოჯახში ძალადობენ ხო, როდესაც იზრდებიან ის ბავშვები და ასევე მეთოდებს იყენებენ უკვე სხვა ოჯახის წევრების მიმართ, როგორც არიან ცოლები, თუნდაც შვილები. ეს ყველაფერი, როდესაც ჩვენ თუნდაც ქალთა მიმართ ძალადობაზე ვსაუბრობთ, აუცილებლად უნდა მივიდეთ ბავშვობამდე, თუ რა ოჯახებში იზრდებოდნენ, როგორ და ძალიან ხშირად სწორედ აი ესეთი მოძალადე კაცები თავად არიან ხოლმე ძალადობის მსხვერპლი. და ძალიან ხშირად შეხვდებით ადამიანების მიერ აი ესეთ ფრაზებს ნათქვამს, რომ აი ჩემი შვილია და რასაც მინდა იმას ვუზამ. მტრად გაზარდე და მოყურად გამოგადგება, როგორ ახა ჩემი შვილია და ერთ ორჯერ არ უნდა წამოვარტყა, აბა სხვანაირად არიგებს. არა და არა. ბავშვი შესაძლებელია მას დაელაპარაკო, აუხსნა ცემა, ეს არის ყოვლად მიუღებელი. საზოგადოების ბრალი ის არის, რომ ძალიან ხშირად ჩვენ თვალს ხუჭავთ ამაზე და არ ვამბობთ ამის შესახებ, როდესაც მაგალითად მეზობლად ძალადობენ ბავშვზე, ან ქუჩაში ვხედავთ როგორც ურტყამს დედა შვილს და ჩვენ ვთვლით, რომ ეს ჩვენი საქმე არ არის და ჩვენმა კვლევამ ესეც გამოავლინა, რომ მოსახლეობის უმრავლესობა აქ არ მიიჩნევს მისაღებად, რომ სხვები ჩაერიონ მათ საქმეებში, რამდენადაც ისინი თვლიან, რომ ეს არის მათი ოჯახის საქმე. ძალადობის შემთხვევაში სოციალურ მუშაკს უკვე ბავშვის მოძალადე ოჯახის წევრისგან განცალკევების უფლება მიენიჭა. ამის შესახებ საკანონმდებლო პაკეტი პარლამენტმა მესამე მოსმენით დაამტკიცა. სოციალური მუშაკის მიერ ბავშვის განცალკევებასთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილებისადმი დაუმორჩილებლობა კი გამოიწვევს ადმინისტრაციულ პატიმრობას 7 დღემდე ვადით ან გამოსასწორებელ სამუშაოებს 1 თვემდე ვადით.